მცირდება თუ არა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 5-დან 4%-მდე დღეს ფინანსთა მინისტრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადებების განმარტება ორჯერ მოუხდა. ხაბდურმა განაცხადა, რომ ლარის კურსი აღარ შეიცვლება, ამ ეტაპზე საბაზრო მექანიზმები საკმარისია იმისთვის, რომ ეროვნული ვალუტა სტაბილური იყოს. პროცესში ჩარევა კი ეროვნულ ბანკს ამ ეტაპზე აღარ დაჭირდა. რაც შეიძლება ლარს იქნებ გითხრათ 2 თვით. ამ კვირის განმავლობაში ეროვნულ ბანკს არ მოუწია ჩარევა, არ მოუწია ჩარევა. ისი აპირებდა, რატო არ მოხდა? ყოველ შემთხვევაში თვითონ საჭიროება აღარ იყო, ვინაიდან კურსის გამყარების ტენდენცია შეიმჩნეოდა, გუშინ უკვე დააზუსტდა ეკონომიკური ზრდის პროგნოზები მიმდინარე წლის. ჩვენ ამ ეტაპისათვის ვფიქრობთ, რომ ეკონომიკური ზრდა იქნება 4%-ზე მაღალი. ამ ეტაპისათვის საქართველოს ეკონომიკის განვითარების და ზრდის პროგნოზი მიმდინარე წლისათვის არის ისევ 5%. არ გადაგვიხედია. მოხდა არასწორი ინტერპრეტირება და ამოგდებულია. 5-იც 4-ზე მეტია. ისე, მაგრამ ამ ეტაპისათვის ჯერ გადახედილი პროგნოზი არ არის. ჩვენ მუშაობთ იმ რეალობის გათვალისწინებით, რომელიც არის ჩვენს მეგობარ, მეზობელ, სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში. ჩვენ გვექნება ალბათ დაახლოებით პირველი კვარტალის ბოლოსთვის უფრო ცხადი სურათი და ამის შემდეგ შეგვიძლია გავაკეთოთ უფრო ზუსტი პროგნოზი. პროცესები არ არის მარტივი რეგიონში, ამიტომ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საქართველოს ეკონომიკაზე აისახება, მაგრამ კიდევ ერთხელ ზუსტი ზრდის პროგნოზის გაკეთება ამ ეტაპზე ალბათ ჯობია რომ თავი შევიდეთ.